მოგესალმებით. დღეს წარმოგიდგენთ პირველ ლექციას კურსში შესავალი ბიზნესი და სანამ გადავიდოდეთ სხვადასხვა საკითხებზე, რომელიც მჭიდროდ არის დაკავშირებული ბიზნესთან, წარმოგიდგენთ თემას, რომელსაც ჰქვია როგორ დავიწყოთ ბიზნესი. არის რამდენიმე მნიშვნელოვანი ნიუანსი, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ სანამ ბიზნესს დავიწყებთ, უბრალოდ გააზრებული გქონდეს და ვიცოდეთ, რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება ბიზნესის დაწყების პროცესში. წარმოდგენილი მასალა აწყობილია Forbes-ის რეკომენდაციებით, ანუ Forbes-ი არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ჟურნალი ბიზნესის სფეროში, რომელიც აქტიურად მუშაობს სხვადასხვა ბიზნეს პერსონებთან, რომლებიც არიან ყველაზე წარმატებულები მსოფლიოში და მათი აზრის გამოკითხვის შედეგად შედგენილია ის საკითხები, რომელიც აქ არის წარმოდგენილი და რომელიც ყველაზე გავლენიანი ადამიანების აზრით მნიშვნელოვანია ბიზნესის დაწყების დროს. ასევე ლექციის ბოლოში მე წარმოგიდგენთ ცნობილი საინვესტიციო ფონდების ხელმძღვანელების რჩევებს, თუ როგორ უნდა წავდგეთ მათ წინაშე, რომ გქონდეს უფრო მეტი შანსი გარკვეული დაფინანსების მისაღებად. ანუ ეს ეხება ძირითადად ბიზნესის დაწყებას, სტარტაპს, რომელიც მცირე ბიზნეს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც სტუდენტებისთვის ან ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელსაც სურს რომელიც იწყებს ბიზნეს სხვადასხვა სფეროში. ბიზნესში ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნეს გეგმა, რომელიც პრაქტიკულად არის საკითხების ერთობლიობა, რომელიც არის გაწერილი გარკვეულ ვადაში და სრულ წარმოდგენას ქმნის იმისთვის, თუ როგორ უნდა განხორციელოთ ჩვენი იდეები, გეგმები და ასე შემდეგ. სანამ ბიზნეს გეგმამდე მივიდოდეთ, ბუნებრივია ჩნდება იდეა, რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ და რომ მივიდეთ იმ მიზნამდე, რაც ჩვენ გვინდა, რაც ჩვენ გვაქვს დასახული. ამიტომ იდეის კომერციალიზაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შეიძლება გქონდეს ძალიან კარგი იდეა, მაგრამ იმდენად ცუდად მოვახდინოთ მისი ადაპტირება, რომ ეს იდეა გაფუჭდეს, ესე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში, ან პირიქით კარგად დაგეგმილი ერთი ჩვეულებრივი საშუალო იდეის კომერციალიზაციით შევძლოთ მნიშვნელოვანი შედეგის მიღწევა. ამისათვის საჭიროა რამდენიმე მნიშვნელოვანი ნიუანსის ცოდნა. პირველი არის ის, რაში მდგომარეობს თქვენი შეთავაზების ღირებულება. ანუ იდეა, რომელიც ჩნდება, ჩვენ უნდა აღწეროთ ძალიან მარტივი სიტყვებით, რამდენიმე წინადადებით, თუ რატომ სჭირდებათ ადამიანებს ის პროდუქტი თუ სერვისი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ ვაქციოთ ბიზნესად. თუ ჩვენ ამ მის ჩამოყალიბებას ვერ შევძლებთ და ვერ დავასაბუთებთ, რატომ შეიძლება იყიდონ ადამიანებმა ეს პროდუქტი თუ სერვისი, ჩავთვალოთ, რომ ჩვენ არა გვაქვს ღირებული შეთავაზება და ბუნებრივია ეს იდეა ვერ იქცევა ბიზნესად. ამიტომ აი ამის ჩამოყალიბებას, ამის ფორმულირებას, სწორად ფორმულირებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მეორე საკითხი უკვე არის, იქნება თუ არა მოთხოვნა თქვენს პროდუქტზე. მოთხოვნაზე როცა ვსაუბრობთ, აქ საუბარია გადახდის უნარიან მოთხოვნაზე, ანუ ადამიანებს სურთ და აქვთ საშუალება შეიძინონ ის პროდუქტი თუ მომსახურება, რომელიც თქვენ გინდათ რომ შექმნათ. არის ესეთი კაფეოთ ცხადად გაწერილი რეკომენდაცია, არი ფიქროთ, რომ თქვენ შეძლებთ მოთხოვნის შექმნას იქ, სადაც ის საერთოდ არ არის. ანუ თუ ადამიანები არ ფიქრობენ, არა აქვთ სურვილი, რომ რაღაც კონკრეტული პროდუქტი თუ სერვისი შეიძინონ, ჩვენ რაც არ უნდა კარგად შევფრთოთ ეს პროდუქტი, ბუნებრივია მისი ბიზნესად გადაქცევას ვერ შევძლებთ. ამიტომ ეს ნაწილი ყოველთვის გამოიკვეთება მას შემდეგ, რაც ჩვენ ჩვენს მიერ უკვე ღირებული იდეას გავტესტავთ ადამიანებში, შევქმნით გარკვეული გამოკითხვას, მცირე კვლევას, რომ არიან თუ არა ეს ადამიანები მზად შეიძინონ ის პროდუქტი თუ ის სერვისი, რომელიც ჩვენ გვინდა მათ შევთავაზოთ. ამიტომ მოთხოვნის არსებობას და იმ იდეის განხორციელების პროცესში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შემდეგი საკითხი, მას შემდეგ რაც გავიარეთ ეს ორი ეტაპი, ანუ იდეა არის ღირებული, ნახეთ რომ არის მოთხოვნა ჩვენს პროდუქტზე თუ სერვისზე, ამის შემდეგ უკვე უნდა დავიწყოთ ფიქრი იმაზე, რითი ვიქნებით განსხვავებული სხვა ანალოგიური პროდუქტებისგან. დღეს ნებისმიერი ქვეყნის ბაზარი გაჯერებულია პროდუქტებით, პრაქტიკულად კონკურენცია არის მძაფრი და არ არსებობს
sectori, sadat arari shekhnili iseti produkti, romelis adamianebs ar chirdeba. Tumtsa motkhovnilobebi qoveltvis aris ganvitarebadi, qoveltvis aris mzardi da adamianebs qoveltvis surt miigon imaze meti, vidre aris arsebuli shetavazebebi. Soret აი აქ არის თავარი მომენტი, რაც ჩვენ აუცილებლად უნდა დავიჭიროთ და შევქმნათ ისეთი ღირებულება, რომელიც პროდუქტ იქნება პროდუქტზე უფრო მეტი. პირობითაც თუ ჩვენ ვიწყებთ დავუშვათ ტურისტული კომპანიის ან ტურისტული პროდუქტის ფორმირებას, ეს არ უნდა იყოს მხოლოდ დავუშვათ დასვენება, შეიძლება ამას მიებას ბევრი ისეთი ელემენტი, რომელიც უფრო მეტი იყოს, ვიდრე ერთი ჩვეულებრივი ტურისტული პროდუქტი. ან იგივე თუნდაც ალკოჰოლო სასმენი, ალკოჰოლური სასმენი თუ ნებისმიერი სხვა პროდუქტი, ეს არ უნდა იყოს მხოლოდ პროდუქტი, არამედ უფრო მეტი ვიდრე პროდუქტი. და სწორედ აი აქ არის ის უპირატესობა და ეს მთავარი ღირებულება, რომელიც ადამიანებს აფიქრებინებს, რომ ეს არის ყველასგან განსხვავებული პროდუქტი. Slide-ზე მოცემულია რამდენიმე საინტერესო მაგალითი. Კერძოდ, Starbucks-ი არის ყავის მსოფლიოში ცნობილი ბრენდი, რომელშიც ადამიანები იხდიან ბევრად უფრო ძვირს, ვიდრე ღირს ჩვეულებრივი ყავა. თუმცა მას ძალიან კარგად აქვს მოძებნილი ის ნიშა და ის ნიუანსი, რის გამოც ადამიანები მზად არიან მასში გადაიხადონ უფრო მეტი, ვიდრე სხვა ბრენდის ყავებში. Და სწორედ ეს არის Starbucks-ის მთავარი ღირებულება. იგივე შეიძლება ვთქვათ აი Louis Vuitton-ის ჩანთაზე, რომელიც ღირს ძალიან ძვირი და შეიძლება სხვა ბრენდის იგივე ტყავისგან, იგივე დიზაინის თუ იგივე ფორმატში შეკერილი ჩანთა იყოს აბსოლუტურად იდენტური, თუმცა ბრენდი Louis Vuitton-ი ღირს $1500, როდესაც ჩვეულებრივი ჩანთა შეიძლება იყოს იგივე პირობებში, შეიძლება ღირდეს $50. თუმცა Louis Vuitton-ი არის ბრენდი და მის ამ ბრენდის აქსესუარის ტარება უკვე ნიშნავს, რომ მას აქვს განსხვავებული და განსაკუთრებული ღირებულება, ის ხას უსვამს ძალიან ბევრ ამას და სწორედ ამიტომ ადამიანები მზად არიან მასში გადაიხადონ ბევრად უფრო ძვირი, ვიდრე ზუსტად მის მსგავს და იგივე თვითღირებულების მქონე, მაგრამ არაბრენდულ პროდუქტში. ამიტომ თუ თქვენ გსურთ მიაღწიოთ წარმატებას ბიზნესში, ადამიანებს უნდა შესთავაზოთ ისეთი ღირებულება, რომელიც არა აქვთ სხვებს და ეს იქნება მთავარი, რომელიც განასხვავებს თქვენს პროდუქტს სხვა პროდუქტებისგან და ეს ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია ნებისმიერი ბიზნესის დაწყების პროცესში. აქ არის მოტანილი რამდენიმე მაგალითი, თუ რითი არიან გამორჩეული მსოფლიოში ცნობილი ბრენდები. პირველი მაგალითად Walmart-ი, ეს არის მსოფლიოში ცნობილი სუპერმარკეტების ქსელი, რომელიც გამოირჩევა დაბალი ფასებით და სწორედ აქ არის მისი მთავარი განსხვავებულება სხვა მსგავსი ქსელებისგან. იგივე Apple-ი, რომელიც გამოირჩევა ორიგინალური დიზაინით, ასევე FedEx-ი, რომელიც სწრაფი გზავნილების ბაზარზე არის ერთ-ერთი ყველაზე მომხმარებლისთვის ყველაზე კომფორტული კომპანია, გამომდინარე იქედან, რომ მასთან თანამშრომლობა ნიშნავს ზუსტად დროში და ყოველგვარი ზედმეტი ფიქრის, დაძაბვის თუ სტრესის გარეშე ნივთის მიტანას ერთი წერტილიდან მეორე წერტილში. ამიტომ თუ გვინდა მივახციოთ წარმატებას, აუცილებლად უნდა მოუძებნოთ ჩვენი პროდუქტის მთავარი ოპერატესობა. მოქმედებს თუ არა, შემდეგი საკითხი არის, მოქმედებს თუ არა თქვენ ბიზნესზე მასშტაბის ეფექტი, ანუ ნებისმიერ პროდუქტს აქვს თავისი გეოგრაფია, შეიძლება ესე ვთქვათ, არის პროდუქტი, რომელიც შეიძლება იყოს განკუთვნილი ლოკალური ბაზრისთვის, ან პროდუქტი, რომელიც შეიძლება განკუთვნილი იყოს გლობალური ბაზრისთვის. მაგალითად, კონკრეტული ინტერნეტ სერვისი შეიძლება ყოველგვარი გეოგრაფიული შეზღუდვის გარეშე გავყიდოთ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, ან მაგალითად კონკრეტული რაღაც ტექნიკა, ან შეიძლება იყოს ეს კომპიუტერული ტექნოლოგია, ან კვების ისეთი პროდუქტი, რომელიც ან თუნდაც რომელიც ერთნაირად საჭიროა განსხვავებული ეროვნების ადამიანებისთვის. ამიტომ ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია სტრატეგია იქნება ცოტა სხვა, ვიდრე ისეთი პროდუქტის პირობებში, რომელიც მხოლოდ ლოკალურ ბაზარზეა ორიენტირებული. და ასეთი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ იგივე ტურისტული პაკეტი ან ტური, რომელიც რაღაც კონკრეტულ რეგიონში დაუშვათ ისახავს მიზნად სერვისის მიწოდებას, ან კონკრეტული ქვეყნის ადამიანებზია შეიძლება მსგავსი ტიპის ტური გათვლილი, ან ასე შემდეგ. ამიტომ აუცილებელია ვიცოდეთ, თუ რა მასშტაბზე აქვს ჩვენ პროდუქტს გასვლის პოტენციალი, რომ შესაბამისი სტრატეგია დავგეგმოთ მის მიწოდებასთან თუ მის რეალიზაციასთან დაკავშირებით.
დროის საკითხი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, რამდენ დროს დაუთმობ საკუთარ საქმეს. რატომღაც ბევრს გონიათ, რომ ბიზნესი ეს არის საქმე, რომელსაც არ ჭირდება განსაკუთრებით ბევრი დრო, ის თავისით მუშაობს, ამიტომ შეიძლება რაღაც საქმესთან ერთად იყოს მისი წარმოება შესაძლებელი. თუმცა ჩვენ თუ ნახავთ სხვადასხვა ბიზნესის ისტორია, როგორ იწყებოდა ეს ბიზნესები, ყველა ადამიანი მაქსიმალურად ჩართული იყო ამ საქმეში და ჩვენ თუ ვიწყებთ ნებისმიერ საქმეს და გვინდა ეს საქმე იყოს წარმატებული, აუცილებლად ჩვენი დროის ბიუჯეტის დიდი ნაწილი უნდა გამოვყოთ ამ საქმისთვის. აქ არის მოცემული ესეთი кейსი Forbes-ის ნაწილში, თუ თქვენ გყავთ მეუღლე და ორი ბავშვი, ხართ თუ არა მზად, მინიმუმ 100 საათი იმუშაოთ კვირაში, მინიმუმ 2 წლის განმავლობაში, იმისათვის რომ თქვენი ბიზნესი დადგეს ფეხზე და ამუშავდეს როგორც წარმატებული საქმე. ამიტომ თუ თქვენ გინდათ მიაღწიოთ წარმატებას, ამისათვის აუცილებელია მსხვერპლი. პირველ ეტაპზე მაინც და ეს მსხვერპლი ამ შემთხვევაში არის თავისუფალი დრო, რომელიც შეიძლება თქვენ გამოიყენოთ სხვადასხვა საქმიანობის დაგეგმის ნაწილში. Შემდეგი საკითხი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია სტარტაპის თუ ბიზნესის დაწყების ნაწილში, არის რამდენს გადაიხდიან თქვენი კლიენტები. ბუნებრივია, ფასწარმოქმნის ნაწილში ყოველთვის ფასი გამომდინარეობს თვითღირებულებიდან, მაგრამ არის პროდუქტები, რომელიც შეიძლება თვითღირებულების განსხვავებით ღირდეს ბევრად უფრო ძვირი, იმიტომ რომ მას მოძებნილი აქვს გარკვეული ისეთი ნიუანსი, რომელიც თვითსაც ადამიანები მზად არიან გადაიხადონ ბევრად უფრო მეტი, ვიდრე ჩვეულებრივად სტანდარტულ პროდუქტში. Forbes იშველიებს აქ საკმაოდ საინტერესო кейს, სარეცხის საშუალება არის ესეთი Veinish, რომელიც ღირს ბევრად უფრო ძვირი, ვიდრე ჩვეულებრივი მათეთრებლები, მაგრამ ის სთავაზობს რაღაც კონკრეტულ წინადადებას ნებისმიერ მომხმარებელს, კერძოდ მისი საშუალებით შესაძლებელია ორჯერ უფრო მეტი საქმის გაკეთება, ვიდრე ჩვეულებრივი სტანდარტული პროდუქტით, და შესაბამისად ადამიანები მსგავსი ტიპის პროდუქტში, აი ამ სწორად მიწოდებული შეთავაზების გამო, მზად არიან მასში გადაიხადონ უფრო ძვირი. მთავარი არის მოთხოვნა, თუ ჩვენს პროდუქტზე ფიქსირდება საკმაოდ მაღალი მოთხოვნა, ჩვენ მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ ფასი მოვამატოთ ასეთ ნაწილში და დამოკიდებული ვიყოთ იმ სიგნალებზე, რომელიც მოდის მომხმარებლებიდან. ეს იმისათვის, რომ ჩვენი მოგება იყოს უფრო მეტი, უფრო მაქსიმალური და ნებისმიერი ბიზნესის მოგება სწორედ ეს არის, რომ ადამიანი მომხმარებელი შექმნას გარკვეული აჟიოტაჟი, გარკვეული მოთხოვნა, რომელიც მერე გადაიზრდება იმაში, რომ მისი პროდუქციაზე დაფიქსირდება, ანუ მისი პროდუქციის რეალიზაციაზე აისახება. ზოგადად, ფასწარმოქმნა არის ძალიან რთული პროცესი, ის ძალიან ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, ამიტომ ფასწარმოქმნის ნაწილში ძალიან ბევრ ნიუანსს უნდა მივაქციოთ ყურადღება და ასევე კვლევები, რომელიც და ერთგვარი შედარებითი ანალიზი, რომელიც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ როგორც კონკურენტ პროდუქტებთან, ასევე მომხმარებლების კვლევასთან, რომლებთათვისაც მთავარი კითხვა იქნება ის, რამდენს გადაიხდიან იმ ტიპის პროდუქტში, იმ ტიპის სერვისში, რომელიც ჩვენ გვინდა რომ შევიტანოთ ბაზარზე და ამ პროდუქტზე დაფიქსირდეს გარკვეულწილად მოთხოვნა. Შემდეგი საკითხი არის, რა ძალაუფლებას ფლობენ თქვენი მყიდველები. ეს საკითხი, როგორც მყიდველების ასევე მიმწოდებლების ნაწილშიც ძალიან აქტუალურია, ამას ჩვენ შემდეგ სლაიდში მიუბრუნდებით. თუ ჩვენ გვყავს მყიდველთა ძალიან ვიწრო წრე, ჩვენ ყოველთვის გავართ საფრთხის წინაშე, რადგანაც ერთმა გარკვეულმა ნიუანსმა შეიძლება და რომელიც გამოიწვევს ამ მყიდველების დაკარგვას, საფრთხე შეუქმნას ჩვენ ბიზნესს და ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მყიდველების დივერსიფიცირებას და ძალიან ბევრ სეგმენტზე გასვლას, რომ ჩვენ დაზღვეული ვიყოთ. თუ ერთი ჩვენი მომხმარებელი, ჩვენ ხკარგავთ მომხმარებელს გარკვეული მიზეზების გამო, ბუნებრივია ეს არ აისახოს ჩვენ ბიზნესზე. მაგალითად, კარგი მაგალითი შეგვიძლია მოვიტანოთ ქართული ღვინის წარმოების სექტორი, როდესაც ჩვენ
ფიქციალად დამოკიდებული ვიყავით რუსეთის ბაზარზე და ერთი მყიდველის დაკარგვამ პრაქტიკულად საფრთხის წინაშე დააყენა ბევრი ქართული კომპანია ღვინის მწარმოებელი და მათ უკვე დაიწყეს ფიქრი ბაზრების დივერსიფიცირებაზე და დღეს უკვე ეს ბაზრები საკმაოდ დივერსიფიცირებულია და ერთი რომელიმე ქვეყანასთან ნებისმიერი უთანხმოების პირობებში დაკარგული ეს ქვეყანა როგორც ჩვენი ღვინის ბაზარი არ არის დიდი საფრთხე მთლიანად ამ სექტორისთვის. ამიტომ აი სწორედ აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ რომ ბაზრების დივერსიფიცირებას, მყიდველების დივერსიფიცირებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ჩვენ ამაზე აუცილებლად უნდა ვიფიქროთ, რომ ერთ მყიდველზე ჩამოკიდებით საფრთხე არ შევუქმნათ ჩვენი ბიზნესის მომავალს და მუდმივად უნდა ვიფიქროთ მყიდველთა ბაზის გაფართოებაზე იმისათვის რომ დაზღვეული ვიყოთ მსგავსი ტიპის რისკებისგან.